ყოველ დღე თითქმის აქ ვარ. 150 ლიტრამდე, 200-მდე მიგვაქვს მანქანებით, ტრაქტორებით, რა ვიცი და ასე ვარ. Სუ ყოველ დღე. Ყოველ დღე, ყოველ მეორე დღეს მაინც საჭმელი რო გავაკეთოთ, რო გავრეცხოთ. Ყოველ დღე რიგები არის, ყოველ დღე. დილას წამოვართ, საღამომდე აქ ვარ. Რა ავავსოთ ეს 200-ის 300 ლიტრი. Სხვები ხო არიან კიდე და რა ვიცი, ესე ვწვალობთ. I'm going to go to the house. Ра, ერთი დღე არ გვეყოფა ეს. Რამდენია? 200 ლიტრი. Ფაქტიურად ზაფხულში გვიწევს უარი თქვა, იმიტომ რომ ჩვენც მოგვიწევს მერე სხვაგან წყლის მოტანა. ციცხეები როცა არის უკვე გვიწევს შრება ჩვენი წაც. Მე გავაკეთე ჩემი ხედით ახლა იქიდან მოტანილი წყლით ხო ჩავასხა მანქანიდან. Წმიან ამინდებში აივსება ეს და მანქანა გვაქვს ერთებული ამაში. მილები მიდის იქით უკანა. სარეცხო მანქანი იქიდან ამოტანილი წყალს ხომ ჩავასხა მანქანი და წმიან ამინდებში აივსება და მაგას ვუყურებს მანქანი. ან წმას ელოდებით. კი, წმას ელოდებით, ამიტომ თუ არა და ხერით ვრეცხავთ რა ვქნათ. Მათ შექმნეს ერთგვარი რაღაცა საინიციატივო ჯგუფი, რამდენიმე ადამიანისგან შედგებოდა და მთელი სოფელი მოიარეს თითქმის და ძალიან დიდი ოდენობით შეაგროვეს ხელმოწერები. ერთია რომ ჩვენ ჩავერთეთ ამ პროცესში და ჩვენი საბჭოს წევრები ჩაერთნენ, თუმცა მათი თანადგომის გარეშე, მათი აქტიურობის გარეშე, რა თქმა უნდა, რაღაცა ამდენ ხელმოწერასაც ვერ შევაგროვებდით და ესე მასშტაბურადაც ამ პრობლემას ვერ დავანახებდით გადაწყვეტილების მიმღებ პირებს. ზოგადად ადგილობრივი პრობლემების, ადგილობრივი მნიშვნელობის პრობლემების მოგვარებაში მოქალაქეთა ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თვითმმართველობა ახორციელებს ისეთ საქმეებს, რაც უშუალოდ მათ გარშემო მოსახლეობის გარშემო პრობლემების მოგვარებაზე არის ორიენტირებული. შესაბამისად მოქალაქეთა ჩართულობა არამხოლოდ გადაწყვეტილების მიღების პროცესში, არამედ რაღაცა პრობლემის გამოვლენის, გაწყვეტილების მიღების პროცესში, ასევე კონკრეტული პრობლემის გადაჭრის პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არავინ ადგილობრივ მოსახლეობაზე უკეთ არ იცის, რა კონკრეტული საკითხები უნდა გადაიჭრას ამ შემთხვევაში სოფელ ნაკიფუში, როგორ უნდა გადაიჭრას და რანაირად უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი. Პროექტი დაფინანსდა რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან. პროექტი იყო გარდამავალი. Სამუშაოების დაახლოებით 70% უკვე შესრულებულია. Დარჩა იქ რამოდენიმე ავზის მოწყობა, ქსელი ძირითადად დამთავრებულია. Თვის ბოლოს სამუშაოები დამთავრებული იქნება და მოსახლეობა მიიღებს უწყვეტ 24 საათიან წყალს.